ცა დეთრა ვიბრძით თქვენი თავისუფლებისთვის. Тут тава твоя шецли шена монаха сар монахау сакутар таус наши шену брало монаха да тут ещё всякая глупетрия послушай монахау раскаш шедаребит монаха пиром тависуфали варме чеми тависуфали варме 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 пиром тависуфали варме чеми თავისუფალი ვარ მე კანონმა კანონი კიდა კანონა მაგრამ მე ვერ დამიწესებ კანონს მიმი როგორი ციყავ სხვა დროს მე ისე მოიხმარ ჟარგონს პოტიში მე ჩემო კარგო რომ პლავათ ასრა მე მოიხმარ ისეც რაც კი ეწინახ ზეკება კანონს მათი გამო კონელი რუტინა გრაფიკი და სამუშაო ადგილი ძილი იქუცებ დახლელი მოდი ხარ მე ჯერ დახლელი და ძილი და ძინებამდე საწოლთან დოლთა და მერე ტორიკი უსი პორულო სექსი ისევიმ პოზაში ცოლთან ზომბირებული ხალხი ზოგი ჩინებულად იტყუებს თავს რომ თითქოს ბრონირებული არის სამყაროსაგან ბრო ეს კლონირებული კატოკის სისტემა ქართულთან მივა და სისტემა ქრილს გაკრავს ქართული ქართულად ქართულ დარბინას და ნახვალ სასმალში ჩაკლავს რეჟიმი კლავს სისტემა სპობს რუტინას უყოლა საბავს საკუთარ მახეში რომელშიც გახოს შენ და გიყურებს სახეში და შენი ცხოვრების ფოლოს დაყლილი რომ იხონ დინარის პირას სიკვდილი კი არა რომ არ გიცხოვრია ამაზე ფიქრი გაკინავს რო კონდე სახე როგორიც გინდა იარო სახე როგორიც გინდა რომ იყო ლახი როგორიც გინდა ჩუმდი რა სიტყვის ხალხი ვიცი გამომდის პიცხად მიარგა კისხავ იცხოვრე უბრალოდ ვიცხარ და დაივიცხა შეკიდო შეცი რა სიტყვის ხალხი თავისუფალი ვარ მე ჩემი თავისუფალი ვარ მე თქვი რომ თავისუფალი ვარ მე ჩემი თავისუფალი ვარ მე თქვი რომ თავისუფალი ვარ მე ჩემი თავისუფალი ვარ მე თქვი რომ თავისუფალი ვარ მე ჩემი თავისუფალი ვარ მე თქვი რომ თავისუფალი ვარ მე ჩემი თავისუფალი ვარ მე თქვი რომ თავისუფალი ვარ მე ჩემი თავისუფალი ვარ მე თქვი რომ თავისუფალი ვარ მე ჩემი თავისუფალი ვარ მე თქვი რომ თავისუფალი ვარ მე ჩემი თავისუფალი ვარ მე მიწოდე მე მათიანე კალმით კი არ ხმი წერდი თუ სიყვას ვინმეს სემდი პიცტებდი ვიცავდი ჩემში თავისუფალ სვიტებდი და უდებდი თქვენ და ვითმენდი ვითხმერთი დომეხარ ქავწალი სიმართლე დავწერე გამიყეს უყოლა კაცები ნამდვილი კაცები არა თუ დაცემი არამე ცულა კაცები დავზენდით იმას რომ სიმართლეს გაცილებით მეტი მომხლეყავს და სოტა დამცველი და მეცი პუნქს ერთობის ტრიკებში ჩამთვალე რომელსაც არ აქვს მოდა მგვალეს კაცონზე კაც რომელსაც ცეცხლი უკიდია კი სოცხლად დაიწყება კაცი მაგრამ თავარია რომ გადარჩება იდეა მერე ჩემ თავისუფლების ჩემს უბუგებულ ცხედარს თუ დასავდე კიდია ხელში იატანეს მიმიტან ტაცრამდე ერთ 207-ია ისინი აპირებენ მან ანადრომ აქციონ და მათი მოტივია ვიყო სულ მოტივაციო მე კიდე უბლები ყველა მხელები რომ გაწიონ და მიზეზები ვიცინოთო ვერ ვიტანოთ რა აქციონ ისინი გვიდგენენ განრიგს და გვინაწილებენ ტარიხს იგენენ თარიღს ფახობენ თავიან წესებს და ინტერესებს და გვიწესებენ წესებს ისინი ქტენიან ვილაუ თენია ჩაის შუადღეს სტატილს ქტენიან დენია ნამის დრო ესე გადის და გამოსავალი თუ კი ეს სამარე კუკია სხვა გზა არ არის ჩობს მონობაში გადის კაცებულს თავი სუფლების ძებნაში მკვდარი მერქოს თავისუფალი ვარ მე ჩემი თავისუფალი ვარ მე თქვი რომ თავისუფალი ვარ მე ჩემი თავისუფალი ვარ მე თქვი რომ თავისუფალი ვარ მე ჩემი თავისუფალი ვარ მე თქვი რომ თავისუფალი ვარ მე ჩემი თავისუფალი ვარ მე თქვი რომ თავისუფალი ვარ მე ჩემი თავისუფალი ვარ მე თქვი რომ თავისუფალი ვარ მე ჩემი თავისუფალი ვარ მე თქვი რომ თავისუფალი ვარ მე ჩემი თავისუფალი ვარ მე თქვი რომ თავისუფალი ვარ მე ჩემი თავისუფალი ვარ მე გიოცავთ მთელი